მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით. თან დღეს მაინც ისეთი დრო შევარჩიეთ, ვეცადეთ რომ გაიოლებული ყოფილიყო საცობების გამო და ძალიან დიდი მადლობა რომ დროულად მოახერხეთ მოსვლა. მე გახლავართ ნათია მეფარიშვილი, ვინც ჩვენ პროექტში მონაწილეობდით, ალბათ მეტნაკლებად ციფრული ვირტუალური სივრციდან მიცნობთ. დღევანდელი ჩვენი შეხვედრის მიზანი სწორედ ის არის, რომ ვინაიდან ავადსახსენებელი კოვიდი მიიძინა, ასე ვთქვათ, პანდემიამ, გაჩნდა შესაძლებლობა, რომ ესე შევხვედრილიყავით, რა თქმა უნდა, ჩვენი პროექტის ფარგლებში, რა თქმა უნდა, ჩვენი პარტნიორების ძალიან დიდი მხარდაჭერის და მონდომების წყალობით და ორი სიტყვით გეტყვით, რომ ძალიან მოხარულები ვართ, იმიტომ რომ გვინდოდა რომ უფრო მეტად გაგვეზიარებინა ის შესაძლებლობები, რაც მოიტანა ამ პროექტმა. ამაზე ამ წუთას ვერ ვისაუბრებ, ეს იქნება შემდეგი ჩემი გამოსვლის, ასე ვთქვათ, როდესაც ერთგვარ ანგარიშს გავაკეთებთ ჩვენი პლატფორმის, ციფრული პლატფორმის შესახებ და ამაზე ვრცლად ვისაუბრებ, ბევრს ალბათ კითხვებიც გექნებათ. მანამდე ძალიან მნიშვნელოვანია რომ აღვნიშნოთ ის ფაქტი, რის გამოც დღეს აქ შეკრიფეთ, ეს არის რამოდენიმე მიზეზი. პირველი არის ის, რომ ზოგადად ეს პროექტი ორგანიზების შექმნის იდეა გაჩნდა, როდესაც კოვიდი იყო, როდესაც თითქოს ყველაფერი გაქრა ჩვენ ცხოვრებაში და გაჩნდა დავიწყეთ ძიება ალტერნატიული გზის. ეს იყო სწორედ ეს პროექტი. საიტი, რომელიც უკვე კარგად იცით, ვებგვერდი, ეს არის vicofart.com, როდესაც ქალბატონი ქეთევან კორძახიას ძალიან დიდი ჩართულობით და მისი თანაორგანიზებით სწორედ ეს პროექტი შეიქმნა. დღეს აღვნიშნავთ ჩვენ ამ პროექტის მნიშვნელობას და მნიშვნელობას ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერისა, რო არა ისინი ჩვენ დღესაც ვერ შევიკრიბებოდით და არ გაჩნდებოდა ის ალტერნატიული სივრცე, რომელიც სხვათა შორის საზღვრებს ცდება და ჩვენი მიზანიც ეს იყო, რომ უნიჭიერესი ქართველი ხელოვანი ქალები არა მხოლოდ ლოკალურად საქართველოში ყოფილიყვნენ, თქვათ, ფართო აუდიტორიისთვის შესაძლებელი მათი ნამუშევრების ხილვა, არამედ მის საზღვრებს გარეთაც. ქალბატონო ქეთევან, მოგესალმებით, სიმართლე გითხრათ, მე ველოდი ბევრად უფრო მეტ ადამიანს, იმიტომ რომ რეგისტრირებული იყო 100-ზე მეტი ადამიანი, მაგრამ საქართველოს და როგორც ჩანს, ნელა-ნელა მოდიან. მე მინდა მოგესალმოთ როგორც ოჯახს, არტისტულ ოჯახს, ეს მართლა ასეა, იმიტომ რომ მე თავიდანვე სიმართლე გითხრათ, ქალბატონ ნათია, რომ პროექტში მონაწილეობა შემამთავაზა, მე ცოტა სკეპტიკურად შევხედე ამას, იმიტომ რომ რაღაცა ჩემი წარმოდგენები მაქვს არტ პროცესებთან და ავტორებთან ურთიერთობის, მაგრამ ეხლა ვარ ბედნიერი და მინდა გითხრათ, რომ აი ეს 3 წელი ჩემთვის იყო უბედნიერესი. მე შეიძლება ეხლა თუ კი ვინმეს ვერ გცნობთ, არ გეწყინოთ, იმიტომ რომ ჩემ ხელში გაიარა ფოტოებით მაინც და ნამუშევრებით მაინც გიცნობთ ძალიან კარგად. და მე მადლობელი ვარ, რომ თქვენ ხართ, რომ თქვენ დაიჯერეთ და ჩაერთეთ ამ პროექტში სწორედ იმ პერიოდში, აი როგორც ქალბატონმა ნათიამ თქვა, ეს პანდემიის პერიოდი იყო. მე მადლობელი ვარ ჩვენი მხარდამჭერების იმ ხალხმა, რომელმაც დაიჯერა, რომ ეს პროექტი გამოვიდოდა. და ფაქტია, რომ პროექტი გამოვიდა, იმიტომ რომ ჩვენ შევძელით საერთაშორისო ასპარეზზე დაგვედო ინტერნეტის მეშვეობით, აი ამ პლატფორმის მეშვეობით 600-მდე ავტორი და ნუ მე ვფიქრობ, რომ ის რომ ერთი კვირის განმავლობაში 152,000 ადამიანი ნახავს ამას, ეს არის უდაოდ ძალიან დიდი მიღწევა. არა მარტო საქართველოდან, არამედ მონაწილეები არიან უცხოეთიდანაც და მე წელს ცოტა გაკვირვებული ვიყავი, იმიტომ რომ ინდოეთიდანაც იყვნენ მონაწილეები, არიან უпроსტოდ, თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ ნახოთ მათი ნამუშევრები. მე ვფიქრობ, რომ პროექტი უნდა გაგრძელდეს, აუცილებლად უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ პირველი ყველაზე მთავარი შედეგი ამ პროექტის არის არტისტი ქალების მოტივაციის გაზრდა. და თუ კი ჩვენი დახმარება რამეში გამოიხატება,
გაგრძელების თემაში ვამბობ. მე ვფიქრობ, რომ თქვენ უნდა ჩაგრთოთ უფრო მეტად ჩვენ არ ვაკონტროლებთ თქვენ როგორ ახერხებთ თქვენი ნამუშევრების ყიდვის მსურველებთან კომუნიკაციას. ჩვენ არ ვიცით თქვენ რამდენად ხართ ჩართული, ეს შეგნებულად გავაკეთეთ. ჩვენ იქ თუ მიაქციეთ ყურადღება სააპლიკაციო ფორმაში არის მითითებული, რომ გნებავთ თუ არა პროექტმა იურთიერთოს კლიენტთან ან დილერთან და უმეტესობას აქვს თანხმობა, მაგრამ ჩვენ ეს მაინც არ გავაკეთეთ. აქამდე იმედი მქონდა, რომ მოახერხებდით ამას, იმიტომ რომ ამ პროექტის ძირითადი იდეა ეს არის, რომ თქვენ როგორც ავტორებმა თვითიდენტიფიკაცია გააკეთოთ და შეძლოთ თქვენი ნამუშევრების კომერციალიზაცია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოგესალმებით, მიხარია რომ აქ ახართ და იმედი მაქვს, რომ ჩვენ კიდე ვითავნაშრომლებთ ბევრ ძალიან კარგ შემოთავაზებაში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დღეს როგორც თქვი, ნამდვილად ამ პროექტის საერთოდ ესეთი რომ გრძელდება და sustainability-ის სიტყვა უყვართ სხვადასხვა დონორ ორგანიზაციებს ეს მიენიჭა, არის სწორედ ჩვენი მხარდამჭერების და პარტნიორის ძალიან დიდი როლი ამაში. და მინდა გითხრათ, რომ უმეტესობა ჩვენმა პარტნიორებმა არიციან, ჩვენ მოვამზადეთ სიურპრიზი, ისევ ქართველი ხელოვანის ნატო ერისთავის კერამიკოსის ცნობილი კერამიკოსი ქართველი ქალის, რომლითაც ვამაყობთ როგორც თითოეული თქვენგანზეც იგივე შემილია ვთქვა, რომელიც მონაწილე იყო ჩვენი შარშანდელი კვირეულის დაამზადა სპეციალურად ჩვენი პარტნიორებისთვის, ასე ვთქვათ, სიმბოლური ჯილდოები და დაგვეთანხმებით ალბათ თქვენც რომ ნამდვილად მნიშვნელოვანია ამ ადამიანების როლის აღნიშვნა ამ პროექტის არსებობაში. მე მინდა ვთხოვო ქალბატონ მაიკე ვან კოლდამს, ჰოლანდიის ნიდერლანდების სამეფოს ელჩ საქართველოში გამოვიდეს ჩვენთან. რომლის ძალიან დიდი როლია ის რომ this is specially done for you and Well, thanks a lot, Nadja and Ketevan and all the other partners. This is a really impressive piece. It has a tulip on it. It's really magnificent. So, who made this, I truly thank you. And it will have a very honorable place in our embassy to show the talents of Georgian ceramist artists. And shall I? Yeah. Well, and that's also to say, and I'm looking at you, and I realize you are part of the artists who participate in this project, and we really love to work with you. We like to have projects with women, for women, specifically in the cultural sphere, but also to economically empower women, both professional artists and amateur artists. And we love bringing together with you, and you are actually doing it, Tbilisi City Hall, Creative Europe, Art Caucasus Foundation, Women Business Council. We could not team up with a project like this if you did not start the project to begin with. And now I forgot my dear colleague Sopol, who's the brains of our support, has to interpret. I Bodishi Sopol. You can do it. მოგესალმებით, დიდი მადლობა ამ შესანიშნავი ჯილდოსთვის. თან ტიტები ახატია ძალიან მომწონს და ჩვენ საელჩოში განსაკუთრებულ ადგილს დაიკავებს და კიდევ ერთხელ შეუწყობს ხელს იმას, რომ ქართველი არტისტების პოპულარიზაცია მოხდეს. ეს პრიზიც ჩვენ საელჩოში ამას მოემსახურება. როგორც მივხვდი, თქვენ ყველა ხართ, თქვენი უმეტესობა არის მონაწილე აი ამ პროექტის, რომელსაც ნიდერლანდების საელჩომაც დაუჭირა მხარი და ძალიან მიხარია, რომ ეს პროექტი განხორციელდა, მიხარია, რომ სხვა პარტნიორებთან ერთად, რომელიც არის საზოგადოებრივი მაუწყებელი და ჩამოთვალა ილჩმა სხვა მხარდამჭერები ამ პროექტის, რომ მათი ძალისხმევით ეს პროექტი შედგა. Well, and if you allow me just a few more lines, because I've now been in Georgia 3.5 years, almost 4 years, and the artistic expressions in ceramics, in photography, in music, in dance
in mixed media, in graphic art, and I understand all of that is now part of this project, is what I take with me from Georgia. It's wonderful, it's impressive, and I want it to have the widest possible audience because that's what you should have, and that's what we're eager to support. Thank you. 4 წელია უკვე თითქმის რაც საქართველოში ვცხოვრობ და ამ ხნის განმავლობაში მე გავეცანი ქართულ ხელოვნებას, ფოტოგრაფიას, კერამიკას, გრაფიკულ ხელოვნებას მათ შორის და როგორც აღმოვაჩინე ამ პროექტის ფარგლებში პრინციპში ყველა სახის ხელოვნება არის შესული და ვფიქრობ რომ კიდევ უფრო დიდ აუდიტორიას იმსახურებს ქართული ხელოვნება და კიდევ უფრო ფართო მასშტაბებს. მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონ ელჩს. თქვენის ნებართვით გავაგრძელებ. ქეთევან შენგელია გახლავთ შემოქმედებითი ევროპის დესკის წარმომადგენელი საქართველოში. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია მისი პირადად ქეთევანის ჩვენი მხარდაჭერა ამ პროექტის, იმიტომ რომ თავიდანვე დაინახა ძალიან დიდი მნიშვნელობა ამ პროექტში და სხვათა შორის ყველა გახსნის ვიდეოში ამას აღნიშნავს. ძალიან დიდი მადლობა ქეთი და რა თქმა უნდა იმისთვის რომ 3 წელი ამდენ ქალისთვის, ხელოვანი ქალისთვის, ასე ვთქვათ, ძალიან საინტერესო შესაძლებლობებს არა მარტო ხელოვანი ქალისთვის ზე ინფორმაციაზე წვდომის საშუალებას გვაძლევ და დღესაც აუდიტორია მოისმენს ძალიან ბევრ საინტერესოს, რაც შემოქმედებითი ევროპის ფარგლებში პროგრამები ხორციელდება. გვინდა რომ პირველ რიგში თქვენი მხარდაჭერისთვის გადმოგცათ სიმბოლური ისევ და ისევ ქალბატონი ნატო ერისთავის შექმნილი ესეთი კერამიკული მადლიერების აღსანიშნავად ეს დიდი მადლობა ყველას რომ მოხვედით. დიდი მადლობა ნათიას იმისათვის რომ ეს ღონისძიება რეალური გახდა. ძალიან ბევრი ვიშრომე და ძალიან რთული იყო. 3 წლის წინ როცა ნათია მოვიდა და იდეაზე მომიყვა, რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ ჩვენი პროგრამის ფარგლებში და ზოგადად ევროკავშირისთვის სისტემები, დიგიტალიზაცია, გენდერის თანასწორობა არის პრიორიტეტული მიმართულებები და დიდი არც მიფიქრია იმაზე, რომ ჩავერთოთ თუ არ ჩავერთოთ ამ პროექტში და რა თქმა უნდა გადავწყვიტეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენთვისაც, დესკისთვის, ზოგადად შემოქმედებითი ევროპისთვის, რომ ამ პროექტის პარტნიორები გავხდეთ და თანაორგანიზატორები. როგორც ხედავ წლების განმავლობაში ძალიან დიდი ინტერესი არის პროექტის მიმართ, ვებგვერდის მიმართ, მეტი ადამიანი იღებს მონაწილეობას, რაც გულისხმობს იმას, რომ საჭიროებაც არის და ინტერესიც არის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. დარწმუნებული ვარ, რომ სამომავლოდ კიდევ უფრო გაფართოვებ და გავა ჩვენს რეგიონში და ევროპაზე და შეიძლება საერთაშორისო მასშტაბზეც გავიდეს ეს პროექტი, იმიტომ რომ იმდენად საინტერესო და მნიშვნელოვანია და ასევე ნათია მოგიწოდებ, რომ მიიღო მონაწილეობა ჩვენს დაფინანსების სქემებში, აუცილებლად მე მგონი კი, ყველა ვარიანტში იქნება წარმატებული. დიდი მადლობა კიდევ ყველას. მოგვიანებით მოვყვები შემოქმედებით ევროპაზე უფრო დეტალურად თუ რა შესაძლებლობები არსებობს პროგრამაში და თქვენ რითი შეიძლება ისარგებლოთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ქეთი. ეხლა კი მინდა ვთხოვო ქალბატონ მაკან ასრაშვილს, კულტურის, სპორტის, განათლების, ახალგაზრდულ საქმეთა სამოქალაქო სამსახურის უფროსს მოვიდეს ჩვენთან თბილისის მერია, რომელიც ნამდვილად 3 წელია გამუდმებით მხარში უდგას ამ პროექტს და ძალიან დიდი მადლობა მაკო ამისთვის. და ვიცი როგორი გულშემატკივარი ხარ, რო არა. მოგესალმებით. ძვირფასო სტუმრებო, მივესალმები ქალბატონ ელჩს. როგორც ნათიამ აღნიშნა, ქალაქ თბილისის მერია პროექტის საწყისი ეტაპიდან არის მისი მთავარი მხარდამჭერი და დონორი და გულშემატკივარი. მე მინდა მოკლედ მოვყვე იმ პროგრამის შესახებ, რომლითაც შესაძლებელი ხდება თბილისში ხელოვანების და განსაკუთრებით ქალი ხელოვანების ხელშეწყობა. კოვიდამდე რამოდენიმე ხნით ადრე ჩვენ დავაარსეთ პროგრამა, რომელსაც ქვია შემოქმედებითი თბილისი. შემოქმედებითი თბილისის პროგრამის მიზანი არის
ქართული კულტურის კომერციალიზაცია და პროექტების, რომლებიც ორიენტირებულია მდგრადობაზე, დასაქმებაზე და კომერციალიზაციაზე, წახალისება და ხელშეწყობა. როგორც თავად ნათიამ აღნიშნა, დაიწყო კოვიდის პერიოდი, რამაც თავის ბევრ გამოწვევასთან ერთად ძალიან აქტიურად გამოკვეთა როლი თუ რას ნიშნავს ციფრული სამყარო და რამდენად დიდი ძალა აქვს ვიზუალურ ხელოვნებაში და არა მხოლოდ ვიზუალურ ხელოვნებაში გაციფროვებას და მის გადატანას ეგრეთ წოდებულ დიჯიტალ სამყაროში. პროექტი ძალიან წარმატებული გამოდგა და ისეთ მასშტაბებზე გავიდა, რომ მოლოდინსაც კი გადააჭარბა. თვითონ კვირეულმა შეიძინა სხვადასხვა დამატებითი კომპონენტები და ვიცი, რომ წელს ფოტოგრაფიაც დაემატა. 150,000-მდე მონაწილე ეს არის რიცხვი, რომელიც მე როგორც კულტურის მოღვაწემ, რომელიც არაერთ პროექტს უდგას მხარში, მინდა ვთქვა, რომ უიშვიათესია, იმიტომ რომ ეს არის საჯარო ხელოვნება და საჯარო ხელმისაწვდომობა და მინდა რომ კიდევ უფრო მეტი წარმატებები უსურვო ხელოვან ქალთა კვირეულს და ვისურვოთ და აუცილებლად იქნება, რომ ეს პლატფორმა და ეს პროექტი აუცილებლად გახდება საერთაშორისო და თავის მხრივ მერიაც გააგრძელებს ქალხელოვანთა ხელშეწყობას, დაფინანსებას და ასე მათ გვერდში დგომას. მადლობა. დიდი მადლობა, აკო. ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად, როდესაც სოციალური მიმართულებით პროექტს აკეთებ, დამეთანხმებით საჯარო სექტორის მხარდაჭერა და ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ეს შევწელით დონორებთან ერთად. ეხლა მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ერთი რომ ვირტუალურ სივრცეს დავეუფლეთ და ეს იყო საკმაოდ ისეთი გამოწვევების პერიოდი, იმიტომ რომ ახალი იყო, ხო, ანუ რაღაცა უცბად ჩავიკეტეთ, მოგვიწია უფრო მეტად მიჯაჭვულობა, თქვათ, ტექნოლოგიებთან და ჩვენი პროექტის ფარგლებში დავიწყეთ მოთხოვნა, რომ მოდით ონლაინ დაიწყეთ თქვენი ნამუშევრების ატვირთა, თან ვცდილობდით, რომ დაგვერწმუნებინა ყველა, რომ რაღაც საინტერესო იქნებოდა და პერსპექტივა აქვს და ძალიან მიხარია, რომ თქვენც ის ადამიანები ხართ, ვინც გვენდო, დაგვიჯერა და შემოგვიერთდა. მაგრამ ამ ყველაფერთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი იყო მედიის როლი. უაღრესად მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ სანამ ჩვენ გავაგებინებდით ადამიანებს, რომ მოდით ეს პლატფორმაა და შემოგვიერთდით, უპირობოდ მნიშვნელოვანი იყო საზოგადოებრივი მაუწყებლის როლი, რომელიც თავიდანვე, როდესაც მე შევხვდი ქალბატონ თინათინ ბერძენიშვილს, მან გამოთქვა თანხმობა, ძალიან დიდი ინტერესი და მას შემდეგ საზოგადოებრივი მაუწყებელი არის ჩვენს გვერდით და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ ორგანიზატორებმა და ქალბატონი რუსუდან მანჯგალაძე, საზოგადოებრივი მაუწყებლის მედიის დირექტორი არის ჩვენთან. ქალბატონი თინათინი აქ არ იყო, თორე ისეთ შემოგვიერთდებოდა. სიმბოლურად წითელი ტემპერებშია. დიდი მადლობა, ბევრ დროს არ წაგართმევთ, ვიცით დრო ძვირად ფასობს, თითოეული წუთის წამის ფასი, მაგრამ არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ ახლა ძალიან დიდი ბედნიერება ამდენ ნიჭიერ ადამიანთან ერთად რომ ხარ და მით უმეტეს ქალბატონები რო არიან, ძალიან დიდი უმრავლესობა და ამდენი ნიჭიერი ქალბატონი იღებდა მონაწილეობას ამ პროექტში. სხვა ციფრი დასახელდა აქ, მაგრამ ეს ციფრი არის ათეულობით, ასეულობით, ხო? ქალბატონი იღებდა მონაწილეობას. და უკვე ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ პროექტი შედგა წარმატებით. რაც შეეხება ჩვენს მონაწილეობას ამ პროექტში, ხილად ვიყო არ გავტეხო. რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით მივიღეთ პირველივე დღიდან მონაწილეობა. პანდემია მოგეხსენებათ, ყველა ძალიან ისეთ მდგომარეობაში ჩაგვაგდო, ჩვენც ხელის ცეცებით ვეძებდით თუ რა შეიძლებოდა გაგვეკეთებინა და როგორ შეიძლებოდა დავხმარებოდით ხელოვანებს. სწორედ ამიტომ შევქმნით პლატფორმა, რომელსაც ერქვა სცენა, საკმაოდ დიდი შრომა ჩავდეთ ამ პროექტის შექმნაში და ეს იყო ონლაინ პლატფორმა, სადაც ჩვენ ხელოვანებს ვაძლევდით საშუალებას, რომ მიეცათ საკუთარი ნამუშევრების, საკუთარი ხელოვნების გამოფენის საშუალება, უბრალოდ პრეზენტირება საკუთარი შემოქმედების და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან დიდი სიამოვნებით პირველივე დღიდანვე ჩავებდით ამ პროექტში, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხელოვანთა ხელშეწყობა, მით უმეტეს ჩვენს ქვეყანაში ძალიან ჭირდება ხელოვან ხალხს ხელშეწყობა ყველანაირი და მით უმეტეს ეს როდესაც ეხება ქალებს, იმიტომ რომ ქალთა მატერიალური ხელშეწყობა და გაძლიერება
არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ასე ვფიქრობთ, ასე მიგვაჩნია და კვლავაც ძალიან დიდი სიამოვნებით გავაგრძელებთ თანამშრომლობას და დიდი სიამოვნებით უმასპინძლებთ ჩვენს ყველა პლატფორმაზე ისეთ ნიჭიერ ქალბატონებს, როგორიც აი ამ პროექტმა აღმოაჩინა. მადლობა დაფასებისთვის. დიდი მადლობა. სანამ კეთის თხოვთ პრეზენტაციას, ასევე მინდა აღვნიშნო, რომ წელს პირველად დაემატა ფოტოგრაფია, იყო ორგანიზატორების მიერ დიდი სურვილი, რომ ფოტოგრაფი ქალბატონებიც ყოფილიყვნენ ჩვენი პლატფორმის მონაწილეები და მინდა რომ დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს ფოტოგრაფთა ასოციაციას, რომელიც ამაში ჩაერთო და ძალიან დიდი როლია, სწორედ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ ვინც ამ სფეროთია დაკავებული. ნინო, თუ შეიძლება რომ 1-2 სიტყვა, თუ გინდა მერე უბრალოდ თუ შეგვიფასებ ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ეს საკმაოდ ახალი მიმართულება იყო და მოგესალმებით. სასიამოვნოა ჩვენი შეხვედრა. მე წარმოვადგენ საქართველოს ფოტოგრაფთა ასოციაციას. დიდი მადლობა პირველ რიგში ნათიას ამ ძალიან უნიკალური და საინტერესო პროექტისთვის და თითოეულ მონაწილეს წარმატებას უსურვებ თავის შემოქმედებით საქმიანობაში. როგორც უკვე იცით, ფოტოგრაფიის მიმართულება ეს სფერო, ხელოვნების ეს დარგი წელს პირველად იქნა ჩართული ხელოვნების კვირეულში და მინდა გითხრათ, რომ მე გავეცანი ნამუშევრებს. მეტნაკლებად საინტერესო ნამუშევრები იყო და ვისურვებდი, რომ გაისად და იმედია ეს პროექტი კვლავაც გაგრძელდება არაერთი წელი, იყოს უფრო მეტი სხვადასხვა მიმართულების ნამუშევრები ფოტოგრაფიის სხვადასხვა ჟანრში და წარმატებას უსურვებ როგორც ფოტოგრაფებს, ისე ხელოვნების სხვა წარმომადგენლებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ეხლა კი ვფიქრობ, ნამდვილად ძალიან საინტერესო ნაწილი იწყება, ვინაიდან ხო ქეთევან შენგელია გაგვაცნობს შემოქმედებითი ევროპის პროგრამების შესახებ, რა შესაძლებლობებია და პრინციპში დღევანდელი ჩვენი შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი ეს არის, რომ კიდევ ერთხელ მოგესალმებით. თუ ხმადაბლა ვლაპარაკობ ან ჩქარა ვლაპარაკობ, მითხარით და შევცვლი ამას. ესე იგი, შემოქმედებითი ევროპა არის ევროკავშირის პროგრამა, რომელიც მხარს უჭერს კულტურის, შემოქმედებითი და აუდიოვიზუალური სექტორების გაძლიერებას, განვითარებას. პროგრამის არის ორი ძირითადი მიზეზი. ეს არის ევროპული კულტურული და ენობრივი მრავალფეროვნების დაცვა, განვითარება და პოპულარიზაცია და მეორე მიზანი არის კონკურენტუნარიანობა, განსაკუთრებულად აუდიოვიზუალური სექტორის კონკურენტუნარიანობის გაძლიერება. უფრო დეტალურად რო ვისაუბროთ მიზნებზე, ეს არის სახელოვნებო და კულტურული ურთიერთთანამშრომლობის გაუმჯობესება ევროპულ დონეზე, ანუ თანამშრომლობა ევროპულ დონეზე, როგორც ევროპული ნაწარმოებების ნამუშევრების შექმნაში, ასევე გავრცელებაში, განვითარებაში, თანამშრომლობის წახალისება, ინოვაციები და მდგრადობის და კონკურენტუნარიანობის სფეროს მიზნით, ანუ უფრო დეტალოდაც ვისაუბრობთ მერე. და სექტორთა შორისო ინოვაციური და კოლაბორაციული პროექტების განვითარება, ანუ მიქს მედია რაც არის სხვადასხვა ხელოვნების დარგის ერთობლივად ახალი რაღაცის აღმოჩენა. ასევე არის გამჭოლი საკითხები. ეს გამჭოლი cross-cutting issues არის საკითხები, რომელიც ყველა ევროპულ პროგრამაში დევს და ყველა პროგრამაში არის ერთ-ერთი პრიორიტეტი. ეს არის მწვანე გარიგება, ანუ გამწვანება და მდგრადობა, ინკლუზია და გენდერული ბალანსი. აქედან გამომდინარე ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ჩვენ აქტიურად ჩავერთეთ ამ პროექტში იყო, რომ ყველანაირად ემთხვევა ჩვენს პრიორიტეტებს. პროგრამა შედგება 3 ქვეპროგრამიდან. ეს არის კულტურა, მედია და ინტერსექტორალური მიმართულება. კულტურის მიმართულება არის ჰორიზონტალური ქმედებების ხელშეწყობა, ანუ არის რამოდენიმე ყოველწლიური კონკურსი, რომელშიც ხელოვანებს და ორგანიზაციებს შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა, არის დაფინანსება თანამშრომლობის პროექტებზე, პროფესიონალური ქსელების ხელშეწყობა, პლატფორმების ხელშეწყობა და ასევე ლიტერატურის თარგმანების ხელშეწყობა. გარდა ამისა, ევროკავშირი და კონკრეტულად ეს პროგრამა შემოქმედებითი ევროპა აფინანსებს რამოდენიმე ჯილდოს ლიტერატურაში, არქიტექტურაში და კულტურულ მემკვიდრეობაში.
მედია მიმართულება გულისხმობს აუდიოვიზუალური სექტორის მხარდაჭერას, ანუ კინო, ანიმაცია, წარმოებას, დისტრიბუციას, გაყიდვებს და ასე შემდეგ და ასევე ტალანტებს უწყობს ხელს მედია ტრენინგების მიმართულებით. ინტერსექტორალური მიმართულება არის ახალი საპილოტე მიმართულება, ასე ვთქვათ, სადაც გამოცხადდება ხოლმე საპილოტე პროექტები და პირველად ამ პროგრამის ფაზაში დაფინანსება ახალი ამბების სექტორისთვის, ანუ მედია მაუწყებლობის სფეროსთვის. ამაზე დიდი ხანი არ გავჩერდები, უფრო ვისაუბრებ კულტურის პროგრამაზე. ესე იგი, კულტურის მიმართულებები. მნიშვნელოვანი სიახლე, რაც არის ერთ-ერთი და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ თანდაფინანსების პროცენტი ევროკავშირის მხრიდან გაიზარდა. ანუ თუ ადრე იყო, რომ მინიმუმ 40% იყო საჭირო, რომ თვითონ ორგანიზაციებს და პარტნიორებს დაედოთ, ასე ვთქვათ, თავიანთი პროექტების განხორციელებისთვის, ეხლა ევროკავშირი უკვე 80%-ით აფინანსებს პროექტებს. რაც ნიშნავს იმას, რომ მეტი წილი ევროკავშირის არის, მეტი თანხა შეიძლება მოიძიოთ და იმისათვის, რომ განახორციელოთ თქვენი პროექტები და ასევე მნიშვნელოვანი არის დაემატა სექტორული პრიორიტეტები, რაც არის არქიტექტურა, მუსიკა, ლიტერატურა, კულტურული მემკვიდრეობა, მოდა და ტურიზმი. ასე იგი, კულტურის მიმართულებაში, როგორც აღვნიშნე, არის რამოდენიმე ყოველწლიური კონკურსები, ყველაზე აქტიური აქ არის თანამშრომლობის პროექტები, მერე გვაქვს ევროპული ქსელები, ეს არის ისეთი ქსელები, ანუ პროფესიული ქსელები, როგორც ევროპა ნოსტრა მაგალითად, ჯაზის ქსელი და ასე შემდეგ. ევროპული პლატფორმები არის ისეთი პლატფორმები, რომელიც მხარს უჭერენ ახალ ბედა ხელოვანებს, გახდნენ უფრო პოპულარულები და მისცენ მათ პლატფორმა იმისათვის, რომ მეტად გაპიარდნენ, ასე ვთქვათ. და ლიტერატურული თარგმანები, ეს არის კონკრეტულად თანდაფინანსების სქემა გამომცემლობებისთვის, იმისათვის, რომ ევროპული ლიტერატურა მეტად ითარგმნოს. და ახალი მიმართულება ასევე არის ხელოვანთა მობილობა, რომელიც არის ყველაზე საინტერესო ალბათ თქვენთვის, იმიტომ რომ აქ მონაწილეობის მიღება შეუძლია ინდივიდუალურ ხელოვანს. კულტურა ამოძრავებს ევროპას, ასეთი სახელწოდებით გამოცხადდა ეს პროგრამა, რომელსაც ახორციელებს გოეთეს ინსტიტუტი იმისათვის, რომ მეტად მოქნილი იყოს და არ იყოს დამოკიდებული ევროკავშირის ბიუროკრატიაზე და უფრო მარტივად შეძლოთ განაცხადების წარდგენა და ფინანსების მიღება. არის ორი მიმართულება ფიზიკური, ანუ ადამიანებისთვის იმისათვის, რომ გაემგზავრონ ევროპის სხვა ქალაქში და იქ პარტნიორთან ერთად შექმნან რაღაცა ახალი ან რაღაცა ისწავლონ, ანუ თანხას აძლევენ მობილობისთვის, ანუ ეს არის გადაადგილება, ცხოვრების ხარჯები. და მეორე მიმართულება ასევე ძალიან საინტერესოა უფრო ორგანიზაციებისთვის არის რეზიდენციების ხელშეწყობა. ანუ თუ საქართველოში არის რომელიმე ორგანიზაცია, რომელიც გეგმავს რეზიდენციას, შეუძლია შეიტანოს განაცხადი მეტნაკლებად მარტივად იმასთან შედარებით, რაც ევროკავშირის პორტალი არის და მიიღოს დაფინანსება იმისათვის, რომ უმასპინძლოს ხელოვანებს. შემოქმედებითი ევროპის დესკი, ანუ ჩვენ ყველა ქვეყანაში, რომელიც მონაწილეობს ამ პროგრამაში, არსებობს შემოქმედებითი ევროპის დესკი, ერთგვარი წარმომადგენლობა პროგრამის. ჩვენი ფუნქცია არის ის, რომ მეტ ადამიანს გავაგებინოთ ამ პროგრამაში არსებული შესაძლებლობების შესახებ და დავეხმაროთ მერე პოტენციურ ბენეფიციარებს, იმათ ვისაც აინტერესებთ, რომ მიიღონ მონაწილეობა და შეიტანონ განაცხადები გრანტებში ამ პროცესში, რადგან არ არის მარტივი, არ არის ისეთ ცოტა რთული არის იმ კუთხით, რომ უნდა გაერკვიო ყველა ტექნიკურ ასპექტში მიხვდეთ კონკრეტულად რა არის პრიორიტეტი, წაიკითხო ზუსტად სწორად განაცხადის პირობები და ასე შემდეგ და ასევე კიდე რაც მე ვფიქრობ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი არის ჩვენი მუშაობის არის გეხმარებით პარტნიორების მოძიებაში. ანუ ჩვენ გვაქვს შემოქმედებითი ევროპის დესკების ქსელი, რომელშიც არის ყველა მონაწილე ქვეყანა და თუ ორგანიზაციას აქვს პროექტი, ამ პროექტის იდეა და ეძებს პარტნიორებს, მარტივად ვეხმარებით პარტნიორების მოძიებაში სხვადასხვა ქვეყნებში. ორი სიტყვით მაინც მინდა ვისაუბრო საქართველოს შედეგებზე, ვინაიდან საქართველოს პროგრამაში გაწევრიან და 2015 წელს. აქედან გამომდინარე 2015-დან 20 პროგრამის პირველ ფაზაში დაფინანსდა 33 პროექტი, რამაც მოიტანა 1.5 მილიონი ევრო საქართველოში პირდაპირ ინვესტიცია, ასე ვთქვათ, ორგანიზაციებში. ეს არ იყო არავითარი კულტურის სამინისტროს გავლით ან რამე სხვა ორგანიზაციის გავლით, პირდაპირ თანხები ჩაერიცხათ ორგანიზაციებს. და უკვე შედეგი რაც ჰქონდა 2021-22 წელს არის უკვე 6 წარმატებული პროექტი გვაქვს და 9.5 მილიონი ევრო, რაც საკმაოდ დიდი წარმატებაა და საკმაოდ მნიშვნელოვანი თანხებია განსაკუთრებულად საქართველოსთვის, სადაც კულტურას ბევრი დაფინანსების წყაროები არ არის საქართველოში, რომლებიც აფინანსებენ კულტურას. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არსებობს ალტერნატივები.
ეს უბრალოდ საინტერესო სქემა არის იმისა თუ რომელ ქვეყნებთან უფრო თანამშრომლობდა საქართველოს ამ წლების განმავლობაში. ძალიან საინტერესოა რომ უფრო ესპანეთთან თანამშრომლობით, რაც ცოტა უცნაურიც არის, მაგრამ სტატისტიკა ამაზე მეტყოლებს. ასევე საინტერესო არის ის, რომ წლიდან წლამდე მეტობს ინტერესი პროგრამის მიტას, ყოველ წელს მეტი და მეტი განაცხადი შედის და მეტი პროექტი ფინანსდება. რაც გულისხმობს იმას, რომ ინტერესიც არის საქართველოსთან, შესაძლებლობაც არის და საკმაოდ აქტიურად მუშაობენ ორგანიზაციები იმისათვის, რომ მიიღონ მონაწილეობა პროგრამის სხვადასხვა დაფინანსების სქემებში. მოკლედ რა ვთქვათ, ბენეფიციარების შედეგებზე, ანუ გაიმართა 300-ზე მეტი ტრენინგი, მასტერკლასი, ფორუმი, ფესტივალი, დაფინანსდა სხვადასხვა სექტორები, არქიტექტურა, მუზეუმები, თეატრი, დიგიტალური ტექნოლოგიები, გამოიცა და ითარგმნა 40-ზე მეტი ევროპული ნამუშევარი, დაფინანსდა კინოფესტივალები, მედია ტრენინგი პლატფორმები და ასე შემდეგ. ანუ საკმაოდ დიდი შედეგს მიაღწია საქართველოს ამ პროგრამაში არსებობის ფარგლებში. და უფრო მეტი ინტერესი არის წლიდან წლამდე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ჩვენც იმისთვის ვართ აქ, რომ მეტმა ადამიანმა გაიგოს ამ პროგრამაზე და მეტ ადამიანს დავეხმაროთ მიიღონ მონაწილეობა. ძირითადი მიმართულები ეს არის. ასევე კარგი პროექტი იყო საპილოტო, რომელიც კულტურის სამინისტროსთან ერთად გავაკეთეთ, ეს იყო შემოქმედებითი ევროპის ბენეფიციარის თანადაფინანსება. 2019-ში, 2020-ში და 2022-ში შევძლებთ ამეთი ავტომატური თანადაფინანსების სქემის გაკეთება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რაც პრინციპში ბენეფიციარებს აძლევს იმის შესაძლებლობებს, რომ უფრო თამამად შეიტანონ განაცხადები და მოიძიონ პარტნიორები, იმიტომ რომ იციან, რომ სახელმწიფოს დააფინანსებს მათ და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროგრამის გაგრძელება. ეს იყო ძირითადი ინფორმაცია ძალიან მოკლედ და მარტივად შემოქმედებითი ევროპის შესახებ. ძალიან ბევრი სხვადასხვა ასპექტები არის, რა თქმა უნდა, პროგრამაში, მაგრამ ჩვენც მე და ჩემი თანამშრომლებიც არიან აქ ვართ იმისათვის, რომ დაგეხმაროთ და დაგაკვალიანოთ იმისათვის, თუ როგორ მოიძიოთ ის შესაძლებლობები, რომლებიც საუკეთესო არის თქვენთვის, თქვენი საჭიროებებიდან და მიზნებიდან გამომდინარე. თუ გექნებათ რამე კითხვები, ეხლა ჩემი გიძლიათ დამისმათ, ან მე მთელი დღე აქ ვქნები და შეგიძლიათ უბრალოდ მკითხოთ, როგორ დავიწყოთ, საიდან დაიწყოთ, როგორ მოიძიოთ მეტი ინფორმაცია ამ პროგრამაში არსებული შესაძლებლობებში. იცით რა, მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ავტორებისთვის და პროექტის მონაწილეებისთვის საინტერესო იქნება რა. თქვენ ახლა ჩამოთვალეთ ევროკავშირის აი ამ კონკრეტული დესკის მიერ რაღაც პროექტების დაფინანსება ინდივიდუალურად თქვათ შეუძლია, მე მგონი ეს ყველას მეტად აინტერესებს, ხო მობილური თქვენ რაც თქვით, ხო აი ეს რო აუხსნათ თუ შეიძლება რომ არა და ისა კეთი ბოდიში რა მინდა იცი ეს არ უნდა მე როგორც ხვდები ეს არ ნიშნავს იმას რომ ადამიანი მოვა და იტყვის რომ იცი რა მე მინდა გამოფენის გაკეთება და მოდი დამიფინანსე. აქ ლაპარაკი აი ეს მინდა რომ აუხსნათ თუ შეიძლება. არ არის რა თქმა უნდა, ანუ როგორც აღვნიშნეთ თავიდან ლაპარაკი არის ევროპულ კულტურაზე ჯერ ეს ერთი. არა კონკრეტულად ერთი ქვეყნის პოპულარიზაცია, თანამშრომლობაზე, ერთობლივ პროექტებზე. ანუ მნიშვნელოვანია რომ ითანამშრომლობთ ევროპულ დონეზე და ამაშიც გეხმარებით, პარტნიორების მოძიებაშიც გეხმარებით. ყველაზე მარტივი, ასე ვთქვათ, ნაბიჯი არის ინდივიდებისთვის არის კულტურა ამოძრავებს ევროპას, ასევე ეს იყო საპილოტო პროგრამა, რომელიც ევროკავშირმა დატესტა 2018-19 წლებში და გაამართლა ძალიან და შემდგომ მიიღო მუდმივი სახე. ცალკე პროგრამა არის, გაიტანეს, ანუ ახორციელებს არა ევროკავშირი, არამედ გოეთეს ინსტიტუტი, სწორედ იმიტომ რომ უფრო მაქმნილი იყოს და უფრო მარტივი იყოს განაცხადების წარდგენა. აქ ხელოვანს ერთს შეუძლია შეიტანოს განაცხადი მობილობაზე, ანუ თუ თქვენ თანამშრომლობთ რომელიღაცა ხელოვანთან, ან თუნდაც ორგანიზაციასთან, რომელიმე სხვა ქვეყანასთან, თქვათ მაგალითად ჰოლანდიაში და გჭირდებათ გინდათ იქ წასვლა, რომ ერთობლივად რაღაცა გააკეთოთ. იმუშაოთ ახალ ნამუშევარზე, იმუშაოთ ერთობლივად პროექტზე. დაესწროთ სხვადასხვა კვალიფიკაციის ამაღლების კურსებს, ტრენინგებს და ასე შემდეგ. შეგიძლიათ შეიტანოთ განაცხადი Culture Moves Europe-ზე და ავტომატურად ითვლის თან ყველაფერს. თქვენ აღარ დაგჭირდებათ პროექტის ძალიან ისე დეტალურად აღწერა, თანხების და ბიუჯეტის კალკულაციები თვითონ ავტომატურად დაგითვლით, ანუ უბრალოდ უნდა შეიყვანოთ, სად მიდიხართ, რამდენი ხნით მიდიხართ. და თვითონ დაგითვლით და რატომ მიდიხართ, რა თქმა უნდა.
და მარტივად დაგეთვით ყველაფერს. ერთადერთი მინუსი რაც არის, ეს ახლა წელს დამთავრდა, მაგრამ მომავალ წელს ისევ დაიწყება კულტურა ამოძრავებს სექტემბრიდან გამოცხადდება კონკრეტულად როდის შეიძლება ხელოვან ინდივიდუებისთვის განცხადების შეტანა. თუმცა აი ეს რეზიდენციები რაც არის, ასევე ძალიან საინტერესოა უკვე საქართველოში არსებული ორგანიზაციებისთვის არის, რომ შეუძლიათ მოიწვიონ მეტი ხელოვანები სხვადასხვა ქვეყნებიდან და უმასპინძლონ იმისათვის, რომ მათ უკვე ადგილობრივად ითანამშრომლოთ ქართველ ხელოვანებთან. ანუ ორი მიმართულება, ერთი არის ადამიანებისთვის, მეორე ორგანიზაციებისთვის. თუმცა ინფორმაცია სად მოვიძიოთ იქნებ ვებგვერდის მისამართი ან რაღაცა მოგვაწოდოთ. ძალიან აქტიური Facebook გვერდი გვაქვს Creative Europe Georgia, სადაც მუდმივად იდება ინფორმაცია ამ კონკურსებზეც. ამას თუ დაfollow-ებ და ან გამოგიგზავნით ინფორმაციას, მუდმივად ვდებთ ინფორმაციას არა მარტო პროგრამაში არსებული შესაძლებლობის შესახებ. ანუ ეს არის თვითონ პროგრამა, რასაც აფინანსებს. პროგრამა რო აფინანსებს დიდ მსხვილ პროექტებს, ისინი მერე ცალკე ცხადებენ კონკურსებს. იმაზეც ვდებთ ინფორმაციას. იქაც შეუძლიათ მიღება ქართულ ხელოვანებს. ეს არის უბრალოდ ყველა პროექტიდან გამომდინარე. გასაგებია, კი. ეს პრეზენტაცია რო გავგზავნოთ. ხო. კი. კითხვები მეტი თუ არ გაქვთ? ხო. უკაცრავად. გამარჯობა. მეც კრეატივ ევროპაში მუშაობ, კულტურის მიმართულების მენეჯერი ვარ და ძალიან საინტერესო თქვენთვის ინფორმაცია მინდა გითხრათ, რომელიც მე თვითონ აღმოვაჩინე და ძალიან მომწონს. თვითონ Facebook-ზე არის ეგეთი გვერდი, ანუ პორტალი, რომელზეც შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ, ქვია Open Call Residencies, რომელშიც საქართველოს შეიძლება ჩაერთოს და ქართველებიც არიან, ანუ იქ უბრალოდ განაცხადებს აცხადებენ ყველა რეზიდენციები, სახელმწიფო რეზიდენციები კონკურსებს. ანუ დებენ ფაქტიურად ყოველ დღე მომდის ახალი კონკურსზე ინფორმაცია, ანუ იმისთვის რომ მოიძიოთ, სად წახვიდეთ, როგორ რეზიდენციაში, ანუ ჯერ ამ პროგრამით მონაწილეობა რომ მიიღოთ, ჯერ უნდა იპოვოთ რეზიდენცია, ან ვიღაცამ უნდა მოგიწვიოთ სამუშაოდ ევროპაში. და სწორედ აი ეს პორტალი დაგეხმარებათ იმაში, რომ თქვენთვის საინტერესო იპოვოთ ადგილი, სად წახვიდეთ და ისინი როცა მოგიწვევენ, უკვე შეავსოთ ეს განაცხადი და მგზავრობა და დღიური დაგაფინანსოთ. ანუ კი, აუცილებლად. მადლობა. გამარჯობათ. მე მაინტერესებს, რამდენად ენიჭება დაფინანსების მხრივ. კაი. რამდენად ენიჭება დაფინანსების მხრივ ან ხელშეწყობის მხრივ ციფრულ და ანიმაციურ ხელოვნებას შეიძლება. ციფრული ხელოვნება, დიგიტალიზაცია, როგორც ვახსენე, არის ერთ-ერთი პრიორიტეტი და ამიტომ კი ნამდვილად პრიორიტეტი ენიჭება ანიმაციას, რაც ეხება, ანუ ანიმაციაზე არის ცალკე მედიის ქვეპროგრამა, რომელიც აფინანსებს კონკრეტულად ანიმაციას. თუმცა ცოტა შეზღუდვები გვაქვს საქართველოს მხრიდან, ანუ პირდაპირ წვდომა არ გვაქვს სხვადასხვა კანონმდებლობების გამო. მაგრამ არის სხვადასხვა ავლის მექანიზმები და თუ გაინტერესებთ, როგორ შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა, არსებობს კიდე პლატფორმები, რომელიც კონკრეტულად ანიმაციაზე არის, ჩვენი თანამშრომელი დიანა არის აქ და თუ გაინტერესებთ ანიმაციაზე, გაგაკვალიანებთ უფრო დეტალურად. ჩვენ კიდე გავაგრძელებთ, უბრალოდ ახლა მინდა რომ დავინახე ქალბატონი ნინი სამველიძე. ჩვენ როგორც ხედავთ, ერთი ესეთი appreciation award დაგვრჩა და ეს საგანგებოდ ეკუთვნოდა დელეგაციას, ევროკავშირის დელეგაციას საქართველოში და ძალიან გამიხარდა, რომ ნინომ შეძლო მოსვლა იმისთვის, რომ სწორედ აი ესეთ პროგრამას ახორციელებენ არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, ყველასთვის, ევროპის ქვეყნებისთვის, ჩვენც ამ პროგრამის ნაწილი ვართ და ეს გვინდა გადმოგცეთ თქვენ მადლიერების თვალსაზრისით და მუდმივად თვალსადევნებ და დარწმუნებული ვარ,
ძალიან დიდი მადლობა ნათია, სამწუხაროდ ელჩმა და ჩემმა კოლეგამ ვერ მოახერხა მოსვლა და ესე რომ ვთქვათ, მე მონაწილეობ ამ ღონისძიებაში მათ მაგივრად. ჩემი მხრივ მე მინდა ძალიან ესე რომ ვთქვათ, დიდი სიხარული გამოვთქვა, რომ ეს პროექტი შედგა, იმიტომ რომ მე მახსოვს 3 წლის წინ შევხვდით, ვისაუბრეთ ნათია დავაკავშირე მე ქეთისთან და მოკლედ აი ძალიან მიხარია, რომ აი ესეთი კარგი შედეგები გვაქვს ამ პროექტის ფარგლებში. მე ორი სიტყვით გეტყვით, რომ ევროკავშირი კრეატიული ინდუსტრიების, კულტურის განვითარების ხარდაჭერია ქვეყანაში უკვე წლების მანძილზეა და ეს კრეატიული ევროპა არის ერთ-ერთი ის პროგრამა, რომელიც ძალიან გვიამაყება, იმიტომ რომ საქართველოსდან ყველაზე მეტი, ესე რომ ვთქვათ, დაჯილდოებული პროექტი გვაქვს რეგიონში, ჩვენ გავაგრძელეთ ამ პროგრამის მეორე ფაზა. ქვეყანა იქნება ამ პროგრამის წევრი 2027 წლის ფარგლებში და ძალიან დიდი იმედს გამოვთქვავთ, რომ გაიხსნება ასევე მედია პროგრამა ფილმის ინდუსტრიებისთვის, პროდიუსერებისთვის, რომელიც ასევე დიდ შესაძლებლობას მისცეს ქართულ ხელოვანებს. მე მინდა წარმატება გისურვოთ და ასევე მოგიწოდოთ, რომ ყველა ის შესაძლებლობა, რაც ახლა ქეთიმ აღნიშნა, გამოიყენოთ და კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადოთ დესკს და იმ არაჩვეულებრივ ადამიანებს, რომლებიც აი არაფერს არ იშურებენ, რომ უფრო მეტი ბენეფიციარი ყავდეს ამ პროგრამას. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და მადლობა ამისთვის. დიდი მადლობა ნინი, რომ ეხლა კი მეგობრებო, ცოტა ხნით შევეცდები, რომ თავი არ შეგაწყინოთ. უბრალოდ არის მე მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ გადავაწყდეთ ესეთ მე მუდმივად ვადევნებ ხოლმე თვალს მიმოწერას მონაწილეების და მინდა აღვნიშნო, რომ თავიდან ჩვენს პროექტს პირველ წელს 2021 წელს 68,000 ვიზიტორი ყავდა. ვიზიტორში მოიაზრებიან ადამიანები, ვინც შემოვიდნენ პლატფორმაზე, დააყოვდნენ, დაათვალიერეს ნამუშევრები და აი ამ პროცესს გვითვლის ზუსტად Google Analytics-ი, რომელიც ნაყიდი გვაქვს და შესაბამისად ქონდა მონაცემები, იმიტომ რომ გჭირდებოდა ანგარიში ზუსტადაც ჩვენი პარტნიორებისთვის, რომ გრადობა ქონდა. გასულ წელს პრაქტიკულად გაორმაგდა, ანუ ავედით 152,000-ზე. გასულ წელს პილოტირების სახით, როგორც ქალბატონმა ქეთი კორძახიამ აღნიშნა, გაგვიშთა სურვილი კი აუცილებლობაც, რომ ამ პროექტის ძირითადი მიზანი იყო რა, ერთი რომ შექმნილიყო ერთი დიდი ოჯახი და ამ ოჯახის წევრები ყოფილიყვნენ ხელოვანი ადამიანები და რატო ეს მნიშვნელოვანი მინდა გითხრათ მე როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელმა. შემოქმედებითი creative industries, ანუ შემოქმედებითი ინდუსტრიების პროგრამა, როდესაც გაჩნდა, მე თვითონ ვიყავი მონაწილე როგორც ერთ-ერთი ექსპერტი, ეს იყო დაახლოებით 7 წლის წინ უკვე 6 წლის წინ ალბათ და ნუ მართლა გავუწვდი იმ შესაძლებლობებით, რომ რას აკეთებენ სხვა ქვეყნები. ანუ კულტურის და ხელოვნების როლი რო ძალიან დიდია, მე კარგად ვიცი, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრების ძალიან დიდი ნაწილი ამას მიუძღვენი და გავიზარდე მართლა კულტურულ, ასე ვთქვათ, ოჯახში, გულისხმობ ხელოვანების ოჯახში და ნუ რაღაცა ის გარემო ჩემთვის უცხო არ იყო, მაგრამ ყველაზე დიდი შთაბეჭდილება თქვენს ჩვენ ყველამ ვიცით, ვინც აქ ვართ, რა ახდენს ხელოვნება და კულტურა. ხო, ანუ ძალიან მძლავრი იარაღია. თუ წლების განმავლობაში მე პირადად უყურებდი, იმიტომ რომ მუშაობდი საბჭოს სამრეწველო პალატაში, უყურებდი როგორ ეხმარებოდნენ დონორები სოფლის მეურნეობას, მეღვინეობას და ასე ვთქვათ, სხვადასხვა დარგებს ეკონომიკურ ნაწილში, დავინახე, რომ ეს ნიშა იყო თარიელი და გაჩნდა ეს შესაძლებლობა შემოქმედებითი ინდუსტრიები, რასაც ქვია. ის რომ ჩვენ შევძლოთ ეფექტურად ზუსტად ჩვენი დონორების მიერ წარმოდგენილი შესაძლებლობების თქვენთვის მოწოდება აუცილებელი იყო მონაცემთა ბაზის შექმნა. მონაცემთა ბაზა ეს არის ერთ-ერთი აი უპირობო, როდესაც გვინდა რაიმე ანალიზი გავაკეთოთ, როდესაც გვინდა რომ თქვათ რაიმე ინიციატივა წამოვაყენოთ და აი ზუსტად ეს იყო, როდესაც ქალბატონ ქეთისთან ამაზე ვისაუბრეთ, გასაგებია რომ არის სხვადასხვა კავშირები, თუმცა აი კონკრეტულად ამ მიმართულებით შეიქმნა ეს პლატფორმა, რომლის ერთ-ერთი მიზანი იყო მართლაც მონაცემთა ბაზის არსებობა, რომ თქვა თანმიმდევრულად შეგვიძლებოდა ინფორმაციის გაცვლა.
მინდა გითხრათ, რომ უკვე პროექტში ზოგადად გამოფენილი 600-ზე მეტი ხელოვანია, თუმცა რეგისტრირებული არის 1500-ზე მეტი ადამიანიც კი და სხვადასხვა დარგებია. ეხლა თქვენის ნებართვით სანამ თავს შეგაწყენთ და მაინც პატარა ექსკურს ჩავატარებ ჩვენ პლატფორმაზე, იმიტომ რომ რა დავამატეთ, რა შესაძლებლობებია თქვენც რომ იცოდეთ, მანამდე მინდა ჩავრთო ჩვენი ვირტუალური გამოფენა მოყვარული გრაფიკოსი ხელოვანების და შეაფასოთ, ეს არის დაახლოებით 4 წუთიანი, რომელიც ჯერ არ გახსნილა ჩვენ პლატფორმაზე, თუმცა თქვენ პირველები იქნებით, ვინც ნახავთ და ასევე სტუდენტური. მე მგონი ქეთი უკეთესად ხო არ გააკეთებდი ქეთი კომენტარს, რომ ახალ არა ხო. ანუ აქცენტი წელს იყო ახალგაზრდებზე, სტუდენტებზე და მინდა რომ აი ეს ვირტუალური გამოფენა ზუსტად პირველად წარმოვადგენთ თქვენ წინაშე. თვითონ ვებგვერდზე შეგიძლიათ თქვენ თვითონ იმოძრაოთ, ყველა წარწერა ნახოთ, გადახვიდეთ პროფილზე ავტორის, ნუ აქ ახლა ვიდეოს სახით გვაქვს წარმოდგენილი. და ავტორების სხვა ნამუშევრების პროფილზეა ალბათ ნანახი გექნებათ წარმოდგენილი. წარმოდგენილია როგორც ციფრული გრაფიკა, ასევე გრაფიკული ხელოვნება, ანუ იგივე ვთქვათ შესრულება სხვადასხვა ტექნოლოგიებში. ყველა წარმოდგენილი ნამუშევარი არის მოყვარული არტისტის მიერ შექმნილი.
ჩვენ კიდევ ერთი გამოფენა გვაქვს, ერთი წუთით. სტუდენტების და შევძლებ არც ისე დიდია, სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე გვიწევს ხოლმე ყოფნა. რადგან გვესმის, რომ მართლაც ახალია და ხშირად ხდება, რომ ნამუშევრების გაციფრულება გვიწევს ხარისხის მომატება, რაც გასაგებიც არის, იმიტომ რომ როგორც ჩვენთვის ეს პროცესი საკმაოდ ისეთი იყო ახალი, ასევე მონაწილეებისთვის და ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადაგიხადოთ თქვენი, ასე ვთქვათ, მოთმინებისთვის. მე გირეკავთ ხოლმე, ბევრს გირეკავთ, გოგონები, რომლებიც აი იგივე ნინი, ნია, რომლებიც აქ არიან და ვცდილობთ ხოლმე მასალას სრულად შევავსოთ, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა თქვენის ნებართვით სტუდენტების გამოფენასაც ჩავრთავთ და შემდეგ უკვე შეგვიძლია გადავიდეთ პანელურ დისკუსიაზე და ვიმსჯელოთ, ვისაუბროთ ნეტვორკინგის ფორმატს რო მიუბრუნდეთ. დიდი მადლობა. ერთსაც აღვნიშნავ, რომ ზოგადად 12 ქვეყანაზე მეტია მონაწილე უკვე ჩვენი პროექტის წელსაც ძალიან ბევრი ჩვენი მეზობელი ქვეყნიდან მონაწილე არტისტები არიან. რა თქმა უნდა, თანმიმდევრულად იხსნება კვირეულის განმავლობაში გამოფენები. თუ ვინმე ჯერ თქვენი თავი ვერ აღმოაჩინეთ, ესე იგი ჯერ არ არის თქვენი ასე ვთქვათ სექტორის გამოფენა გახსნილი და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ძალიან დიდი მადლობა, რომ შეძელით, შემოგვიერთდით.